სანამ ვიშრობთ მას და სახეზე მიდევს აი ეს ფანტასტიკური რენის პილინგ ნიღაბი, ვფიქრე, რატო არ მოყვე ჩემს გოგოებს თქო იმაზე, თუ რა დეკორაციულ კოსმეტიკას ვიყენებ ახლა. ვიზაჟისტი არა ვარ, აზრზე არ ვარ ზოგადად. კი არა და ჩემი სახის შეღებვაც კი მიჭირს ხოლმე ხანდახან, მაგრამ პროდუქციის შეფასების უნარი მაქვს, ამიტომ ვიფიქრე, მოდით გავერთოთ, სანამ გადავალ ეხლა ძალიან ისე და სიღრმისეულ სპირიტუალურ ვიდეოებზე, ძალიან ძალიან ახლა მომავალში, მანამ ვიფიქრე, მოდი გავაკეთოთ წინა გასართობი ვლოგი, თქო გიჩვენებთ ყველაფერს იმას, რასაც ეხლა ვიყენე. იმედი მაქვს საინტერესო იქნება ეს ვიდეო. დამიკომენტარეთ თუ გაინტერესებთ მსგავსი ვიდეოები და მოკლედ აღარ გავაგრძელებ, წავედით. ეს არის ერთადერთი პრაიმი, რომელსაც ეხლა ვიყენებ, ძალიან მომწონს, აი ძალიან კმაყოფილი ვარ, ანუ სახეს აძლევს უფრო მშრალ ეფექტს, ხელს უშლის ცხიმის გამოყოფას დღის განმავლობაში და იკავებს ტონალურს ძალიან კარგად. ანუ ძალიან კმაყოფილი ვარ აი ამ პრაიმერით. რაც შეხება ასევე შისეიდოს, ანუ მეორე პროდუქტი, რაც მათი მაქვს, ეს არის უკვე ტონალური, ძალიან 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 მომწონს. ანუ ეს არის ზეთის გარეშე, oil free, ასე აწერია კიდევაც. აქვს ასევე SPF 30, ანუ თუ მაგალითად არა გაქვს SPF-ი ცალკე, ანუ შეგიძლია დაჯერდე ამ ტონალურს ზამთარში, ძალიან კმაყოფილი ვარ. კარგი დაფარვა აქვს, ანუ სრულად ფარავს ყველა, ანუ გამონაყარი იქნება, ლაქები იქნება, თუ სახის უბრალოდ აჭრელებული ფერი, ყველაფერს კარგად ფარავს და არ მივარდება რაღაც ნაოჭებში, ანუ არ არის მძიმე, ნუ რა თქმა უნდა სკლა თუ არ დაიტან. ანუ ვიტან ზოგადად ტონალურებს სპონჯით და ჩოტკით, ორივე გამაჩნია, ორივეზე კარგია. მეორე ტონალური, ანუ მაქვს ორი ტონალური, ერთი ეს და უკვე მეორე, ანუ არმანის ტონალური, რომელიც არის ძალიან მაგარი. ანუ თუ მაგალითად შისეიდო სადღაც მიტოვებს იმის შეგრძნებას, რომ მისვია ტონალური სადღაც, ხო, ეს განსაკუთრებით, ანუ შეიძლება ზაფხულში ვიგრძნო. აი არმანისთან არ მაქვს ეს მომენტი, ეს იმდენად ძალიან მსუბუქი ტექსტურის, მაგრამ სრული დაფარვით, ხო, აი ძალიან მაგარი ტონალურია, მიტოვებს ისეთ შეგრძნებას, რომ სახეზე არ მისვია არაფერი, მაგრამ ამავე დროს ყველაფერს ფარავს, ამასაც აქვს SPF 25, ძალიან ძალიან მაგარი, მართლა ძალიან ძლიერი ტონალურია. ნებს არის აკოჯე 50, მაგრამ ხაზე მინდა გაუსვა, ანუ 50 იქნება ეს 30 თუ 40 მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია რამდენია PA, რამდენი პლუსი აქვს. ანუ თუ PA 2 პლუსით არის და აქ აწერია 50, ნუ გამოდის, რომ ეს არ არის კარგი ხარისხის, ანუ კარგი ხარისხის დაცვა არ აქვს ამ SPF-ს. მაგრამ თუ PA არის 4 პლუსით ან 5 მაქსიმალურით, ესე იგი გამოდის, რომ ანუ SPF-ი არის ძალიან ძლიერი, ანუ კარგი დაცვა აქვს მზისგან. ჩემსაც ახლა აქვს 4, ეს არის კორეული ბრენდი, იყიდება ავერში, ალბათ იცით ყველამ. და ძალიან კმაყოფილი ვარ. ერთადერთი რაც არ მომწონს არის ის, რომ ოდნავ სქელია და ტონა, ანუ ტონალურთან ხშირად მიჭირს ხოლმე, ანუ მისი დატანა ძალიან ისეთი, ანუ სქელია. აი წინათ მქონდა კიდე სხვა მიშას SPF-ი, რომელიც იყო ძალიან მაგარი მაკიაჟთან, მაგრამ ეს ცოტა მაკიაჟთან მიჭირს, აი ძალიან ისეთია, მძიმეა და მიმძიმებს ტონალურს. მაგრამ ნუ ახლა გადავიტან აგვისტო-სექტემბერს და მე ალბათ რაღაცა საშველი დამადგება, იმიტომ რომ ეს არ მოუხდა არცერთ, არც არმანის და არც შისეიდოს ტონალურებს, მაგრამ ისე დაცვით, როგორც SPF არის უნიკალურად მაგარი. პუდრას რაც შეეხება, მაქვს მხოლოდ ორი, ერთი ეს Makeup Forever-ის ესეთი, ანუ პუდრა, რომელიც აშრობს თხევად ტონალურს და ასევე სასურველია გამოვიყენოთ სანამ წავისმევთ კონტურს ან ბლაშს ან ნებისმიერ სხვა პროდუქტს, ანუ მანამ სასურველია აი წებოვანი სახის თხევადი ტონალურების მომშრალება ამ პუდრით, ამას ინგლისურად ეძახიან setting powder. ძალიან მომწონს, აშრობს ზედმეტი რაოდენობით სახეზე დატანის დროს, ძალიან მიშრობს კანს და მაქვს აი გაბზარული ეფექტი, ამიტომ ძალიან ფრთხილად ვიყენებ აი ამ პუდრას.
იმას რა ანუ რა რასაც ამბობს მომწოდებელი კი ასრულებს, ანუ თავის საქმეს კი აკეთებს, მაგრამ საჭიროა აუცილებლად დოზის დაცვა, იმიტომ რომ შეიძლება გამოგიხმოს ტონალური და პირიქით ასაკი უფრო დაგეტყოს. თუმცა ნუ ცუდი პუდრა ნამდვილად არ არის, მაგრამ ჩემი ფავორიტი გახლავთ უფრო აი ეს ლაურა Mercier-ის პუდრა, რომელიც არის ძალიან ესეთი blurring ეფექტი აქვს ამასაც. სახეზე საერთოდ არ ეტყობა ადამიანს, ანუ ჩემზეც დავტესტე და მეგობარზეც და აი გისვია, არ გისვია, არც ფერით, არც ტექსტურით, აი საერთოდ ვერანაირად ვერ ხვდები, მაგრამ აი თვალის ირგვლივ იქნება ეს თუ ტეზონაზე, იმდენად ძლიერად და კარგად აშრობს და თან არ ახმობს ტონალურს, რომ რა ვიცი, და თან ძალიან დიდი ხანი იკავებს მაკიაჟს. აი შეყვარებული ვარ აი ამ პუდრაზე, кай ხანია მაქვს, ძალიან ცოტა საჭირო, ეკონომიურია. ბლაშიდან მარტო აი ეს ერთი მაქვს. ანუ საკმაოდ კმაყოფილი ვარ, არის შიგნით აი სამი სხვადასხვა, ოთხი უფრო სწორედ სხვადასხვა ფერი. შემიძლია შეურიო ერთმანეთს და ერთი ფერით წავისვა, ან შემიძლია სხვადასხვა ფერით, ასე ვაკეთებ კიდევაც უფრო ოთხ სხვადასხვა ფერზე ვიჯენ და აი ძალიან მომწონს, ანუ ეგრეთ წოდებული რუმიანა ბლაში. ძალიან მაგარია, ძალიან კარგი ხარისხის აქვს, ძალიან პიგმენტურია, ან ცოტა საჭირო, რომ აი დაიტანოთ ფერი სახეზე. ძალიან მომწონს, აი ძალიან მაყოფილი ვარ. კარგა ხანია ესეც მაქვს და ძალიან ეკონომიური ხარჯო აქვს. ანუ დიდი ხანია უკვე მართლა მაქვს, სულ ვიყენებ, ყოველდღე ვიყენებ, მარტო ეს მაგ ერთადერთია, მაგრამ არ დავდება. ანუ sculpturing powder-იო რომ ამბობენ მაღაზე, აი მარტო ეს ერთი პროდუქტი მაქვს მარტო. კევინ ოკვანის უმაგრესია, ეს სასწაულია, ძალიან პედერეა, ძალიან ძვირი, მაგრამ ბიჭოს აი ღირს მართლა ნებისმიერ თეთრად დახარჯულზე. ძალიან ეკონომიურია, იმიტომ რომ აი თითის დაჭერა და პროდუქტი უკვე გაქვს ხელზე, ანუ ძალიან ცოტა საკმარისი ოდნავი დააფაცუნება საჭირო ჩოთკის, რომ აი აკვეთ პროდუქტი ეგრევე. ძალიან მაგარია ფერი, ზუსტად ხა სამწუხაროდ საღამოა, განათება არასწორი მაქვს და თან ალბათ ტელეფონიც ვერ გადმოსცემს, მაგრამ აი დაახლოებით ასეთი გრილი ფერია, არც წითლისკენ რომ არ მიდის, აი ეს ზუსტად სკულპტურირებისთვის არის უმაგრესი. თან დაიტანება კანზე ძალიან ერთ ფერონად, არ ჭრელდება, არ ვარდება რაღაც ორმოებში, ძალიან მაგარი. აი ყოჩაღ მართლა ეს არის უმაგრესი ლუქს პროდუქტი, ანუ მედიუმი ფერის არის და რა ვიცი, ყველას ურჩევ, ვისაც უყვარს სახეს სკულპტინგი, აი უმაგრესია მართლა, სუპერ სუპერ. ბრონზეს რა შეხება, ერთადერთი ჯერ, რომელიც არ მთავრდება, აი უბედური ნარსი, ვინც ჩემს სხვა ვიდეოებს უყურებთ, ალბათ მიხვდებოდით, ეს არის ფერი ვალერტა, ძალიან ცუდ ფორმაშია, გამოიყურება ბოდიში, ისეთი ხავერდოვანი შეფუთვა აქვს და ამის გაწმენდა არის ცალკე თავსატეხი, გატეხილი მაქვს თან და შევეცდები ახლა ფრთხილად გავხსნა. ანუ ძალიან მაგარი პროდუქტია, კი ხედავთ, არ ვღალატობ. თეთრი ფერის კანისთვის დაზაგრული იქნება თუ დაუზაგრავი, ან ზაგრის გარეშე ყველა ძალიან უხდება. ესეც ისე როგორც კევინ ოქვენი არ მიტოვებს რაღაც მაჭრელებულ ფინიშს, ესეც კარგად დაიტანება სახეზე, თუმცა ამას არ უყვარს წებოვანი სახის ტონალურები, ანუ ამას უყვარს, როცა უკვე აი პუდრათი არის მომშრალებული, მოპრიალებულია კანი და შემდეგ უკვე დაიდება კარაქივით, მაგრამ თუ ტონალური რაღაცნაირად წებოვანია, ეს შეიძლება აჭრელდეს. თუმცა ჰაილაითერი მქონდა პუდროვანი მაკის, რომელიც გამიტყდა შეძენიდან მეორე დღესვე, თუმცა შემომჩა აი ანასტასია ბევერლი ჰილსის თხევადი ჰაილაითერი, რომელიც ესეც საკმაოდ კარგა ხანია მაქვს, ანუ და არის ძალიან ისეთი უნივერსალური პროდუქტია, შემიძლია სახეზეც დავიტანო, შემიძლია ტანზეც, ანუ ფეხებზე წავისვა, რა ვიცი, ყველგან სადაც გინდა, მართლა კარგი ხარისხისა, ანუ ოფთანაც, ნუ ძალიან დიდი ბოდიში დეტალებისთვის, მაგრამ კარგად მეგობრობს, ანუ არ ირეცხება მარტივად. სახეზეც ნორმალურ ფარგლებში თუ დავიტანთ, ანუ
არანაირ ნაოჭებს და რაღაც სტრუქტურას კანის არ უსვამს ხას, ამიტომ ძალიან მომწონს მოკლედ და ძალიან ისეთი ეკონომიურია ესეც, მოკლედ ის pretty rich. როდესაც, ну, ეს შევიძინე ონლაინ, როდესაც შევიძინე, მაშინ მე გონა რომ იმაზე უკეთესი იქნებოდა ვიდრე აღმოჩნდა. Მოკლედ ეს გახლავთ ფერები, ალბათ ისევ კამერა აღარ გადმოსცემს ახლა დეტალურად ამ ფერებს, მაგრამ ნუ ერთი წელია უკვე მაქვს და აი ვეღარ ვერევი, იმიტომ რომ ძალიან ისეთია, ნუ ვიყენებ აქეთან რამოდენიმე ფერს მხოლოდ, აი ამ სამს, ალბათ აი ამ ამას და ნუ სადღაც ამას, აი ამ ფერებს და ალბათ ეს ორიც იშვიათად. აი ამათ საერთოდ ვეღარ ვიყენებ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ ცვივა, სახეზე მაცვივა, თვალებში მიცვივდება, არის ძალიან უხეში და რაღაცა დებილური დეგენერატული სტრუქტურა, რომელსაც ვერ გავუგე, თუმცა აი ეს არის უმაგრესი რაღაცა, ანუ ამას აქვს კონსილერის ეფექტი და არის ძალიან მაგარი. აი ეს ორი არის უმაგრესი, ამას ცალკე რომ იყოს, ვიყიდიდი აი ამ ორ წყვილს ერთად. Ну, ალბათ ჩემი ფავორიტი ფერები რომ დასრულდება, ალბათ მე პალიტრასაც დავემშვიდობები, იმიტომ რომ სხვა დანარჩენ ფერებს არ ვიყენებ, თუმცა აი მინდა განახოთ მეორე პალიტრა, რომელიც ძალიან ცუდ დღეშია საცოდავი, Iconic. ესეც უკვე კარგა ხანია მაქვს და შემიყვარდა. ცუდ დღეში რატომ არის? იმიტომ რომ ამით ახლა ვიმოგზაურე ბოლო საქართველოში და ნუ ჩემოდანში აქ იყო სარკე და ჩემოდანში ჩამიტყდა სამწუხაროდ, ანუ დაპრესვის დროს, როცა ვცდილობდი რომ ბევრი რამ ჩამეტია. თუმცა, ანუ ამან ვერაფერი დააკლო ჩემს თვითონ ჩემს კი არა და პალეტის ფერებს. უმაგრესი გამაა ფერთა, რომელსაც ვიყენებ თითქმის 100%. აი აქედან ყველა ფერი გამომიყენებია. ჩემი YouTube ვლოგები თუ გაქვთ ნანახი ბოლო რამოდენიმე, ალბათ 10-15 ვიდეო, ყველგან ვარ ალბათ აი ამ პალეტით შეღებილი. ძალიან მაგარია, აქვს როგორც მატი, ასევე ანუ მძინვარე პალეტები, ანუ ფერები და არის საკმაოდ ძალიან მაღალი კარგი ხარისხის. ფერებიდან მაქვს მხოლოდ ეს ერთადერთი ნარსი, ანუ მართლა კარგი დაფარვა აქვს, ანუ არ მინაოჭებს თვალის ირგვლივ კანს და ფერიც არის შესაბამისი და ძალიან დიდი ხანია მაქვს ესეც. ტუშებს რაც შეეხება მაქვს 3. ამათგან ყველაზე ბიუჯეტური არის Maybelline-ის Lash Sensational, რომელიც არის ძალიან მაგარი, ძალიან ისეთი სხვებისგან განსხვავებით იაფიანი, მაგრამ არანაკლებ ხარისხიანი. მაი მიყვარს ასეთი სილიკონის ჩოთკები, იმიტომ რომ ძალიან კარგად აფიქსირებს წამწამებს და აი ძალიან კარგი ხარისხის არის, მინდა გითხრათ, ანუ არც მცვივა, არც მეღიზიანებს, არც ქავს, წვას, არაფერს არ იწვევს, ძალიან კარგად იკავებს წამწამებს, მაძლევს ძალიან კარგ, ასე ვთქვათ, სიხშირეს წამწამების დაგრძელების ეფექტიც კარგი აქვს, ამიტომ რა ვიცი, აი mass market-ში ეს არის ერთ-ერთი ჩემი აზრით საუკეთესო, რა ვიცი. მეორე შავი ფერის ტუში რაც მაქვს არის Anastasia Beverly Hills-ის. ეს უკვე ოდნავ განსხვავებულია, ანუ ჩოთკიც განსხვავებულია კამას, ეს არ არის სილიკონის, თუმცა სქელი სტრუქტურა აქვს, მაშინ როცა Maybelline-ს აქვს სქელი სტრუქტურა, ანუ ეს უფრო სქელი მასაა, მაგრამ ძალიან ასევე ძალიან კარგი ეფექტი აქვს, ანუ ძალიან მისქელებს წამწამებს, მიმაძლევს ისევე როგორც დაგრძელების ასევე სისქის ეფექტს და არც ეს მიღიზიანებს, არც მწვავს, არ მიფუჭდება დღის განმავლობაში, კარგად იკავებს წამწამებს, მოკლედ ძალიან მომწონს, ანუ არანაირი პრეტენზია არ მაქვს, ამას აშკარად ყველა ვარიანტში გავიმეორებ, ანუ ესეც არის ეს მეორე შავი ფერის, რომელიც გამაჩნია, მარტო ეს ორი მაქვს შავი, თუმცა მესამე აი შემიძლია ახლა ვიჩვენოთ. ეს არის უკვე ცისფერი ბენეფიტის, ჯერ არ გამომიყენებია ახლა ხან შევიძინე, მაგრამ ჩოთკი მომწონს, იმიტომ რომ ესეც არის სილიკონის წაწვრილებული თავით, ანუ ეს მარტივი ადი დამეხმარება ქვედა წამწამების დაგრძელებაში, შეღებვაში, მაგრამ იმდენად ბრდღვიალა ლურჯი არ არის. აი შორიდან თუ შეხედავ, უფრო იტოვებს რაღაცა შავის ეფექტს. ამიტომ ახლა პირველად რომ გამოვიყენე, არ დავრჩი აღფრთოვანებული, მაგრამ მომავალში ალბათ იმედია მომეწონება, თუ არა და ალბათ სხვას ვცდი მერე. დაგრძელების ეფექტი აქვს, მაგრამ რაღაცნაირად აი ეს სტრუქტურა ჯერჯერობით არ მომწონს, ანუ ნახოთ
ახალია და თუ რამე დაგიწერთ მე კომენტარებში მომეწონა თუ არა, თუმცა აი მეგონა რომ ფერი იქნებოდა რაღაცნაირი კაფეო, თუმცა არა სამწუხაროდ. წარბის პროდუქტებიდან ბენეფიტს არ ვღალატობ, არასდროს არ ვღალატებ და ვერც კი წარმომიდგენია უკეთესი პროდუქტი, განსაკუთრებით აი ამის შემთხვევაში ვერ პოულობ. ეს არის ბენეფიტის წარბების დასაფიქსირებელი გელი ფერის გარეშე, რომელიც არის ცემენტი. ანუ როგორც დააყენებ წარბებს, ისე გაქ მთელი 24 საათი. დიდი ხანია მაქვს, ძალიან ეკონომიური გამოყენება აქვს და არ ფუჭდება და არ ფუჭდება, არ შრება. ანუ აშკარად ჯერ კიდევ ძალიან დიდი რაოდენობის პროდუქცია შიგნით და მართლა ამის გარეშე ვერ წარმომიდგენია ჩემი წარბები. აი ძალიან ის მერამდენე ქილა უკვე, რომელსაც ვცლი და დამთავრდება და ეგრევე მე უნდა შევიძინო ახალი, იმიტომ რომ მოგლედ ამის შემცვლელი მართლა არ მეგულება. თუმცა აი ფანქარი ესეც უმაგრესია, მაგრამ ფანქრები კიდე შეიძლება სხვა ბრენდებშიც ნახო. ესეც ერთ-ერთი ძალიან მაგარი წარბების ფანქარია ბენეფიტის. ლაინერს არ ვიყენებ ამ ეტაპზე, ვერ ვიყენებ, ვერ ვუმოღამებ, მაგრამ შეიძლება ვცადო. თუმცა ლაინერამდე აი გამაქვს თავი ლანკომის შავი ფანქრით, თუ მჭირდება მსგავსი მაკიაჟი. ეხლა უკვე გადავიდეთ პომადებზე და აქ უკვე ცოტა ბევრი პროდუქტი მაქვს. დავიწყებ Tom Ford-ის პომადებით, მაქვს მხოლოდ 2 ამ ეტაპისთვის. ფერიც აი შეიძლება პიგმენტაციაც საკმაოდ კარგი აქვს, არ აშრობს ტუჩებს. ანუ თავიდან არის კრემოვანი სტრუქტურის, მაგრამ ტუშზე დატანების შემდეგ, ანუ ცოტა არ იყოს შრება და უფრო მატოვან ეფექტზე გადადის. კრისტოფერი არის ჩემი ფავორიტი პომადა ამ ეტაპისთვის. Tom Ford-ის, რა ვიცი, უმაგრესი ფერია, არც ყავისფერია, რაღაც მოკასფერია. მე ჯობა ახლა ფერის გადმოცემა აქ, მაგრამ ანუ აი ასეთი ფერია. ძალიან უხდება, ძალიან სხვადასხვა სტილის მაკიაჟს, ძალიან სხვადასხვა სტილის იმიჯს და ძალიან მაგარია. ეს უფრო მატური კონსისტენციის პომადაა, მაგრამ არც ეს არ აშრობს ტუჩებს და არ აღიზიანებს კანს. დიდი ხანი რჩება ტუჩზე, არ ითღაბნება. მოკლედ სასწაულად მაგარი პომადებია აი Tom Ford-ის. ბრავო რა. შისეიდოს ამ ეტაპზე მაქვს მხოლოდ ერთი პომადა, მქონდა ორი, მაგრამ ერთი გავაჩუქე და დამჭაი ეს ერთი ფერი. ძალიან ისეთი ნაზი ვარდისფერია, ყოველდღიური ფერია, რომელსაც ძალიან ისეთი დიდი სიამოვნებით ვიყენებ. ეტყობა კიდევაც მე მგონი პომადას, იმიტომ რომ ნახევრამდე უკვე დაყვანილი მაქვს. კომფორტული მატი სტრუქტურის, მაგრამ არც ეს არ აშრობს ტუჩებს. ანუ ზოგი მაკის პომადა, რომელიც აი გაგიხმობს ტუჩებს, მაგრამ ეს იმდენად მაგარია, რომ ეს ძალიან კრემოვანია, თუმცა ნიუდი ვარდისფერი უფრო ასე ვიტყოდე, ძალიან მაგარია. არ ნუენდობით ფერს კამერიდან, იმიტომ რომ მეორდები, ანუ აქ არ არის შესაბამისი განათება, მაგრამ მეტნაკლებად ასეთი ფერი აქვს. ძალიან ძალიან მომწონს და კიდევ ვაპირებ შისეიდოს სხვა პომადების შეძენას ღმერთით. ნარსის პომადას მხოლოდ ერთი მაქვს ამ ეტაპზე და ესეც საცოდავი უკვე დასასრულს მივახლოვდა. კრემოვანი თხელი, მაგრამ არ არის მატიც, ანუ ძალიან ისეთი საშუალო სტრუქტურისაა. მოდით აბავცდი დავიტანო, შედარება გავაკეთო, თუ გამოშთება განსხვავება. ანუ აშკარად სხვადასხვა ფერებია, მაგრამ არა გადამასწრებს ამას იმი კამერა თუ ტელეფონი თუ რაც არის. ძალიან მაგარია, ვამთავრებ. ანუ ყველა პროდუქტს დავტოვებ მეგობრებო ვიდეოს ქვემოთ ლინკის სახით, თუ რამე შეგიძლიათ იქაც ნახოთ. სუპერ. ელიზაბეთ არდენის პომადა, ესეც ძალიან მიყვარს. ეს არის უკვე წმინდა წყლის ნიუდი, რომელსაც ვიყენებ აი რაღაცა მუქ კონტურებთან. ძალიან ისეთი კომფორტული პომადა, ეს უფრო კრემოვანი ფინიშით არის, მაგრამ ანუ ჩემი ტუჩი, მაგრამ უკეთესი ეფექტი აქვს. ძალიან მაგარია, ძალიან მომწონს. ესეც ნუ ნახევრამდე დაყვანილი მყავს, დიდი ხანია მაქვს და ჯერ კიდე არის. ანუ ძალიან მომწონს. ერთ-ერთი პომადა ბრენდის რაც მაქვს, მაგრამ ჩემი აზრით ალბათ ერთ-ერთი უსაყვარლესი. Bare Minerals-ის პომადა, რომელიც არის ესეც მშრალი, მატოვი სტილის, ძალიან ისეთია. ეს ცოტა აშრობს ტუჩებს, მინდა გითხრათ, თუ ყოველდღე გამოიყენებ, ანუ დატენიანება აუცილებლად დაგჭირდება, მაგრამ ძალიან ხარისხიანი პომადაა. ესეც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობა აქვს ტუჩზე, არ იძღაბნება, არ გადადის ტუშს გარეთ და არის ძალიან
ესეთი ნიუდია ესეც, ანუ უფრო მუქი, რომელიც გადადის რაღაცა ბინძური ვარდისფერის და ყავისფერის შუა სადღაც. ანუ ძალიან მომწონს, ესეც საკმაოდ ბევრ ვიდეოებში მისვლა მე და გითხრათ. ძალიან ეკონომიურია, ძალიან ცოტაა საჭირო, იმიტომ რომ ძალიან მაღალი პიგმენტაცია აქვს. მაკის პომადა მაქვს სამი. სამი ერთმანეთზე უკეთესი, ეს გახლავთ უფრო ესეთი მეტალიკ ფინიშით, ანუ ძალიან მაგარი ვარდისფერი, ოქროსფერი, მეტალური ფერები აქვს, ანუ ძალიან მაგარი პომადა, ძალიან ბევრ კომპლიმენტს იმსახურებს, მინდა გითხრათ და ძალიან მიხდება. მაქვს ესეც ვიდეოებში მისვია ძალიან ბევრგან, ძალიან მომწონს და ძალიან ეკონომიურია ესეც. მეორე აი დიდი ხანია. არა, ესეც ახალია, უფრო სწორედ მაქში ეს მაჩუკეს, როცა რამოდენიმე პროდუქტი ვიყიდე, ეს საჩუქრად მოყვა, ძალიან ახალია. არც ისე ბევრჯერ გამომიყენებია, მაგრამ ეს უკვე ისეთია, ძალიან მუქი, მაგრამ ძალიან ისეთი ღვინისფერი, ღვინოსფერია, ძალიან მომწონს, ძალიან მაგარია, თუმცა ყოველდღე ვერ ვისვამ, ამისთვის მჭირდება რაღაცნაირი ივენტი, ან სადღაც რაღაცა გარემო სპეციფიკური, ან მარტო ეს და მეტი არაფერი სახეზე. ანუ თუ ყოველდღე წავისვან, მაგრამ კარგი ხარისხს არის, არაშრობს, ძალიან მდგრადია, ძალიან პიგმენტურია და სასწაულად ლამაზია, განსაკუთრებით დღის შუგზე ძალიან მუხდება ცისფერ თვალებს, ვისაც ცისფერი თვალები გაქვთ, გირჩევთ, დავტოვებ მულს ლინკი, ანუ ვიდეოს ქვემოთ და ეს უკვე პომადა, რომელიც თითქმის ნახევარი გამოვიყენე, ესეც საკმაოდ მაგარია, მაგრამ უხდება შემოდგომას უფრო, ანუ ძალიან ლამაზია, ანუ აქ ჩანს უფრო რაღაც ყავისფრად, მაგრამ რეალურად არის რაღაცა კირპიჩის ფერი, აი ასეთი ფერია დაახლოებით, ძალიან მაგარია, ესეც ძალიან მდგრადი, კრემოვანი, არ არის მატი, არ ახმობს ტუჩებს, სასწაულად აი მართლა მაგარია, სამივე პომადა ძალიან მომწონს. მაქს აქვს რამოდენიმე ისეთი პომადები, რომლებიც ძალიან არ მომწონს, ძალიან ნიშნავს ტუჩებს და ვერ ვიტან ფორმულას, მაგრამ ეს სამი არის რაღაც საოცრად მაგარი. კიკოს პომადა ერთადერთი ესეც, რაც გამაჩნია, რომელიც უახლოვდება თავის დასასრულს, მაგრამ ჯერ არ შორდებით ერთმანეთს. ესეც ძალიან ისეთია, ფერადი, უფრო ლილოვი იისფერია, ძალიან მაგარია ესეც, ამომწონს, მდგრადი, ხარისხიანი, საკმაოდ კარგად კარგი პიგმენტაცია აქვს და ძალიან დიდი ხანი რჩება ტუჩს, ანუ ესეც დიდი სიყვარულია. ეს გახლავთ იტალიური ბრენდი, რომლის სახელი უკვე აღარ მახსოვს, და მოვძებნი ალბათ იმედიას და დავტოვებ. ესეც არის საკმაოდ ისეთი ატმოსფერი ნიუდია, რომელსაც მარტივად ვიყენებ ყოველდღიურობაში, ძალიან ლამაზია, სხვათაშორის ძალიან ბევრი კომპლიმენტი დაიმსახურა ჩემ და გასაოცრად. ანუ ცუდი ფერი ნამდვილად არ არის, მაგრამ ხარისხით იმდენად კარგი ხარისხის არ არის, როგორც წინათ ხსენებული პომადები, მაგრამ ყოველდღიურობაში წავა. პომადა ატომური ბომბი, აფეთქება, ტერორიზმი, რა ვიცი, ძალიან რადიკალური რაც კი მოგდით თავში, ყველაფერი არის ეს პომადა. საოცარი ესტე ლოდერის ცეცხლი, ვნება, სასწაული, რა ვიცი მე, ძალიან პიგმენტური, ძალიან, ანუ ეს არც წითელია, მაგრამ არც ვარდისფერი, რაღაცა შუაშია, ძალიან ბევრ ვიდეოში მაქვს ეს ვიდეო, ანუ მისვია ეს პომადაც. საოცრება ხახნო, ანუ დაიტანება ტუშზე ძალიან მარტივად, კრემისებურად, მაგრამ მერე შრება, თუმცა ეს არ არის ტინტი, ეს არის ჩვეულებრივი თხევადი პომადა, ანუ შრება რა ტუშზე ხდება მატოვი ფინი, ანუ სტილის, მაგრამ დიდი ხანი რჩება ტუშზე, ანუ ჭამს ვამ თუ რაღაცა მსუბუქი ფორმებით, პომადა მაინც რჩება ტუშზე, ძალიან მომწონს ანუ ეს და ყველა ვარიანტი, აი უეჭველად ვყიდულობ, ეს არის ის წითლის ის სახეობა და სტილი, რომელსაც მე გავიმეორებ, მე წითელი პომადები არ მიყვარს, მაგრამ ეს არის ის ვარიანტი, რომელსაც მე აუცილებლად გავიმეორებ, დიდი ხანია მაქვს, ძალიან ეკონომიურია, ძალიან ცოტა საჭირო და რა ვიცი, აღარ დამენანება ამაზე მთელი ვიდეოს გამოშვება ცალკე, იმდენად საოცარი და მაგარია. და ბოლოს სამი ბლესკი, მეტი არ მაქვს, ანუ მაქვს მხოლოდ ეს სამი.
ყველაზე ბიუჯეტური გახლავთ, ნუ არც ისე, მაგრამ იმ დანარჩენ ორთან შედარებით ლორაკი, ეს არის უფრო ვარდისფერი პიგმენტაციის, მაგრამ ტუშზე დატანების შემთხვევაში, ანუ ეს მისი პიგმენტი უფრო ისეთი ხდება, ნაზი, ნაკლებ შესამჩნევი, მაგრამ ხარისხით არ არის ცუდი, ანუ შეიძლება რომ წავისოთ, მოდი აგერ აქა. ანუ პიგმენტი უნარჩუნდება, მაგრამ ძალიან ლაითად, ანუ ძალიან ბევრჯერ უნდა გადაისვა, რომ ფერი დაგშეს ტუჩზე, მაგრამ ნუ ძალიან კომფორტულია, არბილებს ტუჩებს. Fenty Beauty-ს ესიცით ალბათ, რომ არის Rihanna-ს ბრენდი. ბლესკი ესეც, მაგრამ ეს უკვე არის წყლის ეფექტის, ანუ ამას არც ფერი აქვს ჩემს ტუჩზე და არც არაფერი. დიდი ვაისიც არ არის, ანუ დაშოკილი არ ვარ ამ ბლესკით, მინდა გითხრათ, მაგრამ ჩვეულებრივი ბლესკია. ანუ ცუდი ხარისხის არ არის, ნამდვილად არიწეპება ტუჩზე, ანუ ხარისხით მართლა ძალიან მაგარია, მაგრამ ჩვეულებრივი უფერული ბლესკი გამოდის, ანუ არომატის კარგი აქვს, თუმცა გამყოლობა ტუჩზე არც თუ ისე დიდი, ანუ მოითხოვს გადასმას, მაგრამ ცუდი ხარისხის მართლა არაა. და ბოლო პროდუქტი, ფავორიტი ბლესკი, რომელიც უკვე ნახევრამდე დავიყვანე, აი აქამდე მოსულია, MAC-ის ოქროსფერი ბლესკი, რომელიც არის, რა ვიცი, ესეც მეორე ბომბა, ალბათ ამის მერე ეს იქნებოდა პროდუქტი ტუჩის, რომელზეც ვიტყოდი, რომ არის ბომბა თავის განყოფილებაში. ანუ ბლესკი, ცემენტი, დაიდებ ტუჩზე და ნუ გააქვს და გააქვს დიდი ხნის მანძილზე. აქვს ძალიან ლამაზი ფინიში, ანუ ძალიან კარგად ბრჭყინავს ტუჩებზე, თუმცა ამას არ აქვს წყლის ეფექტი, ამაზე აშკარად გეტყობათ, რომ ბლესკი გისვია. არ იწებება აი ტუჩებს, როცა საუბრობა არ გიგროვდება კუთხეებში, რაღაც არ გადადის ტუჩს ფარგლებს, საზღვრებს გარეთ. პომადაზე ზემოთას ფანტასტიკურია, აძლევს სხვა ელფერს პომადას, დიდი ხნის გამყოლობა აქვს ტუჩზე და თუ მეორეჯერ გადაისმევ, მერე მთელი დღე გაქვს უკვე მართლა, იმიტომ რომ აი რა ვიცი, სასწაულად მაგარი ბლესკია. დავამთავრებ და ყველა ვარიანტში ამასაც მეორეს აუცილებლად ყიდულობ, იმიტომ რომ მე ბლესკები ძალიან მიჭირს, ანუ ბევრი არ მომწონს, ძალიან რთულია რომ მე ბლესკი მომეწონოს და ეს არის მართლა ის აგიჟეთი, ის განსხვავება, რომელიც ძალიან განსხვავება, ანუ ის ერთ-ერთი პროდუქტია, რომელიც მართლა ძალიან მომწონს. მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო, ეს იყო წმინდა წყლის გასართობის სახის და ნუ მათთვის განსაკუთრებით, ვისაც გიყვართ მაკიაჟი და დეკორატიული კოსმეტიკა. მე კი გემშვიდობებით, ძალიან მალე გამოვალ ძალიან საინტერესო ეზოთერიკული სტილის ვიდეოებით. Ramen fidopis. Aset ferat ramen skisurvet. Ciao, ciao.